ამყავს ყველგან, ყველაფერს ხედავს და ერთად დავდივარ თითქმის და მე ნელ-ნელა მათე ჩაერთვება რა. მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესე იგი, მე მაინტერესებს ეს მნიშვნელოვანი კითხვა, თქვენი როლი, მათე მოტორსის როლი ავტოინდუსტრიაში, საქართველოს ბაზარზე. აი, რომ არა მაგალითად თქვენი ბიზნესი, კომპანია რა იქნებოდა დღეს? ჩვენი მე გითხარით, რომ საქართველოში ნომერ პირველი კომპანია იყო მათე მოტორს. თქვენ წარმოიდგინეთ, მათე რო დაიბადა, მაშინ საქართველოში ერთი ცენტრი არ იყო. აი თქვენ რო დაიბადეთ 22 წლისა, 19 წლის ხო ხართ? 19 წლის უკან, ხო, საქართველოში ცენტრი არ იყო, ესეთი ცენტრი სად იყო? იყო რაღაცა 2-3 პატარა, აი, არც თვლიდნენ ცენტრად. პირველი ცენტრი, რასაც ქვია, აი ეს არის როგორ იცით? მე არ ვყიდი მარტო ერთ ავტომობილს. მე ვყიდი ბევრ სხვადასხვანაირ ავტომობილს. მულტიბრენდული კომპანია, მათე მოტორსი, პირველი კომპანია იყო მაშინაც და მიუხედავად იმისა, ყოველ დღე ხელის შეშლა. შეშლები მაინც დღემდე მოვედი და ამ სფეროში, როგორც მულტიფუნქციური კომპანია მათე მოტორსი, მე ვთვლი, რომ მაინც ჩვენ პირველები ვარ დღეს მარტო საქართველოში კი არა, კავკასიაში. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ინტერვიუსთვის. რა შეკითხვა მაქვს ახლა მე? რა არის მათე მოტორსის სამომავლო გეგმები? მადლობთ. ოღონდ როგორ არის? ხო გითხარით, რომ მთელი ჩემი ცხოვრება დაუთმე ავტოსფეროს, ტრანსპორტს. დღეს საქართველოში თუ ვინმე გინდათ რომ ნახოთ თქვენ ტრანსპორტნიკი, ერთ-ერთი ვარ მე, შეიძლება 3 იყოს და პრეტენზია მაქვს რომ მე არ ვიყო მეორე. არც მესამე. იმიტომ რომ მე რა გზაც გავიარე, ის გზა არავის არ გაუვლია. მე გავიარე გზა ძალიან რთული და ეს ვიცი ძალიან კარგად ესაქმე. აი წარმოიდგინე ერთი დღე მე ვერ წარმომიდგენია სხვა სამსახურში ჩემი თავი. მაგალითს ვამბობ. მე რო აქ არ მოვიდე სამსახურში, შეიძლება ავად გავხდე. მე აქ უფრო ვისვენებ, ვიდრე ახლა წავიდე ბორჯომში ან ბაკურიანში. მე ახალგაზრდები რო არ ვნახო, ცუდად გავხდები. ამიტომაც ყოველ დღე თითქმის აქ ვარ. რაც შეეხება ჩვენს მომავალ